მე ესე ვთვლი ძმა. რთული მქონდეს რა, აღნიშნავთ რა მის რა კი არა მაქვს. ხო, რავი, არ მინდა არა მაქვს ჩართული, მაგრამ ის ხო აძე ხარ მიმართვა რაღაც ცოტა სხვანაირად უნდა მივმართოთ ერთმანეთს, ბრო, ხო აძე ხარ. მე შენ რო ჯიგრულად გექცევი და პატივს რო გცემ, რატო უნდა მომაყენო სიტყვაზე შეურაცხყოფა? შეგაგინებ, შეგაგინე, შემოვედი ჯერ თამაში და ვაბოზიო და ჯერ რატომ ეძახი მაგას, შენთან რამე მოვედი და გაკადრე, ჯერ ეგ მითხარი, მიპასუხე და მერე გეტყვი რაღაცებს. ბოზები შენსკენ მოიკითხე ეხლა რა. შენ მე ამის წინაც გითხარი, ტო, რომ რაღაც ხო აზრე ხარ ბავშვებს ძალიან შეურაცხყოფას აყენებ და მირჩევია რომ შენი მიმართვები ცოტა გააკონტროლო, ძმა. გაიგე? მასე არ ხდება, ღვინშილი. ბუნები. მეუბნები, მე ამის წინაც ვთხოვე, მე მაგ ბიჭს ხო აზრე ხარ, რომ ნორმალურად მიმართე მეთქი ბავშვებს ეხლა ზოგი დიდია, ზოგი პატარა, ზოგს მეტად ესმის, ზოგს ნაკლებად. სიტყვაზე მე რო შენზე ნაკლებად მესმის, უნდა შეურაცხყოფა მომაყენო და დამჩაგრო? თუ პირიქით უნდა მიმითი. ვის ეუბნები? Facebook-ზე გეტყვი რაც მაწერია ძმა. გიორგი გოგოლაძე მაწერია და შავი ფონი მიდევს. მიდი დამამატე. ბიოში მიწერია კიდე უფლისი წამე მარად. თუ ვერ მიპოვი მაგით მიხვდები. მიდი გელოდები. საკუთარ თავებში ჩავიყენდოთ და საკუთარი თავები და საკუთარი ნერვები გავაკონტროლოთ და ყველაფერი დალაგდება რა. ზედმეტი შეურაცხყოფა, ზედმეტი ხუმრობა არ ვარგა. ვაფშე არაფერი არ ვარგა ზედმეტი, რა. გამოიჩინეთ ერთმანეთის მიმართ, მაგას არაფერი არ ჯობია. რამდენს ალაპარაკებ ამ ბიჭს? ხო იცი ჩემი ინსტა? გააკეთე ჩატი და დამელაპარაკე. მა ამ ზამთრის მერე ვთამაშობ რა, ესე კაროჩე ამ ზამთარს ჩავიწერე ეს თამაში პირველად ჩემი შვილების გამო, რომ მანქანები არ ყავდათ და მე ვუთხარი მე მოგიყვანთ მეთქი მანქანებს. ძმა. ხო აზე ხარ, მე რაც ვთამაშობ, მე ვიცნობ გიოს, ხო აზე ხარ, აი გიორგი რო აწერია. მე რო ატყვი რა მე ვიცნობ მე ამ ბიჭს, ხო აზე ხარ და მე ამ ბიჭის ცუდი არაფერი არ დამინახია. 40 წლის კაცი ვახასიათებ, რომ ეს ბიჭი ბოზი არ არის, ხო აზე ხარ და კაი ადამიანი არის და რატო ეძახის ეხლა ის ბოზს? მაიტა გვითხრ თქვი ჯერ რატო ვარ ბოზი, აგრე პროსტა სიტყვას რო ისვრი რა არის ეგ? ანუ ოცთეთრიანია. ბიჭო, ჯერ ეს ერთი მარის რო ეხები, ანოს ყურადღებას რატო არ აქცევ? მე ნიასი და ანუკისი კიდე. ეს ჯიბრით ელაპარაკები და ეგ საუბარი არ ზის სიმონ პარიატკაში ბოზიშვილები. ვის ეუბნები? მარუსკა ვინ არის აბა? ტოქსიკამა ძალიან ტვინი წარ ძმურათ, აი იმ საუბარში, მე აი იმ საუბარში პატივსაცემს ვერაფერს ვერ ვხედავ, ძმა. რომ რომელიმე სიტყვას და რომელიმე საქციელს პატივი ვცე. ხო აზე ხარ, რა გოგოებმა რა გოგოები პრიჩომ რა შუაში არიან. აი შემოვედი თამაში წეღან. აი ხო აქ ვიყავი. სად წავიდა ის ბაბი და ის. აქ მოვედი მანქანა დავაყენე და დუშეთს კი დაწერა, ვა ბოზი მოვიდაო, ჩემზე დაწერა. და სიცილი დაიწყო. მე მოვედი შენთან პირადად და შეურაცხყოფა მოგაყენე? აუ, ტვინი ნუ მოტანი, გითხარი ფეისბუქში. ორჯერ ვტხოვე ძმა, რომ მეთქი მას ერთი სიტყვა მინდა, მას ერთი მიმართვით ნუ საუბრობ თქო. სხვებთან საუბრობდა ვაფშე ძმა. შენ გახსოვს ძმა, მე რო გითხარი შენ ეს სიტყვები? შენ გეკითხებ, ბიჭო, გახსოვს მე შენ რო გითხარი რომ ესე ნუ საუბრობ ხო? მე კიდე გაბომ რომ არის შეურაცხყოფა. მეორე ბაბუა დრაკი მაწერია მეორე პროფილზე და იმით ვიყავ. მე შენ გითხარი გაბუ მომიყვანე თქო და შენ ხო მითხარი გაბუ ჩემი ძმაკაციაო. მე გეუბნები რომ უზრდელია ის ბიჭი. და შენ იმაზე უარესი ხარ მხარი რო აუფი. გაბუ შავად რო აწერია შენი ტოლი როა. რა არ მითხარი ბიჭო, რამდენი იგინეთ ერთად და მერე ჩემი ძმაკაციაო. მამუ არა გაბუ თქვი შენ. მამუსთან მე პრობლემა არა მაქვს, ის კაცი ტყუილა მოიყვანე და მალაპარაკი აქ. ყველას დედას აგინებ, თო ვინ მოგცა მაგის უფლება, ბოზიშვილი ვიყო, რომ ასე იქცევი შენ მაგეთი საქციელები გაქვს, რომ ონლაინ ესე დედას აგინებ ყველას, ბოზიშვილი ვიყო. მე ცოტა ზედმეტი ხო არ მოგდის რა ბავშვი? ბიჭო, შენ ასოებს არჩევ? გაბუ მეთქი ბიჭო. რო აწერია მაგას ძალიან ბევრი მოსდის სიმონ და ძალიან შეურაცხყოფებს აყენებს ბავშვებს და ხო აზე ხარ მასე არ ხდება, გაიგე? ცოტა დალაგდე, გაიგე? მამუ არა, გაბუ იყო ეგ. ბოდიში მოიხადა, ველაპარაკე მთელი ღამე, მერე მოიხადა ბოდიში და მეორე დღეს იგივე გაიმეორა. და მერე რომ მოვედი შენთან სადაა გაბუ თქო, შენ მითხარი ჩემი ძმაკაცია და ვერავინ ვერაფერს ვერ ეტყვისო. ეს ბიჭი ამდენ შეურაცხყოფას ბავშვებს, ო ვინ აძლევს მაგის უფლებას? ჩემი დედავატი მასე არ ხდება. წინ რომ ედგე ბოზის შვილი ვიყო, ყურებს დაგაგლეჯავ, ბიჭო. თქვენ მგონი ყურებში გაკლიათ. აგე ტოქსიკ, შენც ხო გითხარი წინაზე, რატო ვერ შეიგნე ერთი სიტყვა რომ შენ შენთვის მე ჩემთვის ხო? რატო გადმოხვედი ეგრევე შეურაცხყოფას? გადმოვიდა და დუშეთს კი და შენც აყევი. მნიშვნელობა ვინ რამდენი წლისაა, წესიერება ყველას მოეთხოვება, იმიტომ რომ ონლაინში ხართ და ზოგი დიდია, ზოგი პატარაა, ჩვეულებრივი საზოგადოებაა და თუ საზოგადოებაში მოქცევის წესი არ იცი და ცდილობა არ იცი და მიმართვა არ იცი, მაშინ რა გინდა აქ, ბიჭო? მაგას მნიშვნელობა არა, გინდა 10-ისა იყოს, გინდა 6-ისა, გინდა 12-ისა, გინდა 40. კი არ არის ჯერ ეს ერთი, ანუ კი აქ არაფერ შუაშია და არც მარუსკა. და ჯერ ეს ერთი შენ და ტოქსიკა რო იძახით, მარუსკაზე ბოზიაო და ჩემზე დაამტკიცე ეგ სიტყვები შენ და ზო ძმა. პროსტაზე მეც დავიძახებ ეგრე. მარუსკას შეეხე ბიჭო. ძმა, მაგის საქციელი სისხლია ბიჭო, ხო არ ღადაობ რას დაიძახებ, არა ის ბოზიშვილი იყო ნორმალურად მოიქეცი. ეს საქციელს არაფერი არ ჯობია. თო გოგოს თავის პატივისცემა ჭირდება და ყველას თავის პატივისცემა ჭირდება. აქ ბევრი ბავშვია, ძალიან ბავშვია. ის დუშეთს კი. მოდი ყველა ახვარი ბიჭის გამო, ვინც იმა სახელებს იცვლის იმას და მოდი ბაბის და იმეებს გაეკიდეთ და ყოველ დღე ყოველ წამს დიეთ და ბიჭი ხარ ბიჭია უძახით მითი. იმ სირების გამო მერე ეს ლოგოებიც წუხდებიან თქვენი საქციელების გამო. რა. წესიერება არ გააჩნია ბოზიშვილი. მან რატო შეიძლება? მაგ დენს ვერ ილაპარაკებდი კი არა, ვაფშე ხმას ვერ ამოიღებდი, იმენა ჩაჯმული იქნებოდი ბოზიშვილი. ბოზიშვილი. მირა მოვიდა ეხა ვეტყვი რა. ვიწყებდი, იმენა ჩაჯმული იქნებოდი წინ რომ მედი. იყო ბიჭო, შენ შიგ ხო არა გაქვს? აი ახლოს ნუ მოდიხარ ბიჭო. ზღვის ნალაპარაკებზე ჩემთან ნუ მოდიხარ. მე პირადად არ მithქვია შენთვის რომ ბიჭია თქო. შენ შენთვის იყავი, მე ჩემთვის უკვე ტვინი მომეტყნა თქვენი ყლე საქციელებით. და ხო მერე წადით და ისინი მოიყვანეთ აქ მამუ 69 და მელაძე და ისინი სტიჩ და ხალხი კიდე. ბიჭო, 20 კაცი მოდიხართ ერთ ბიჭთან და რა წესია, აბა მითხარი? ეშმაკის ბორბალზე რამდენი კაცი იყავით მაშინ? გიო, ვინც გინდა ის მოიყვანონ, ძმაო, ყველას ვიცნობ და ყველა მიცნობს მე. დაბოზრები და ჩათლახები შენსკენ მოიკიდე.